ადამიანს რომ მოინდომებინა იქიდან გაქცევა, არ ვიცი რამდენად იმ 2-3 წუთში, რამდენად მოახერხებდა გასვლას, იმიტომ რომ როგორც კი ისინი დაიძრნენ, დავინახე რომ პარლამენტის მეორე გვერდით აკუჩიდან უკვე ჩამოვიდა სპეცრაზმი, იქიდან დაიწყო ბრახუნი, ქაშუეთიდან დაიძრა სპეცრაზმი, დაიძრა რუსთაველის გვერდით აკუჩიდან და ყველა მხრიდან დაიწყო სპეცრაზმი წამოსვლა. ვიდეოკამერით ვიღებდი ყველაფერს, ანუ ეს წყლის ჭავლი როგორ ესმოდა ხალხს, ეს როგორ გარბოდნენ და უცებ და ვიხელ ნელ-ნელა თავისუფლების მოედნისკენ და კოტე. და ამ დროს მოდის რეზინის ტყვიები, გრძნობთ რომ ფეხებზე ხვდება ეს რეზინის ტყვიები და ავიფარე სახეზე ქურთუკი და თან ვიღებ ამ ყველაფერს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემს აზრით, ეს იყო ის, რომ სპეცნაზმა მიუხედავად იმისა, რომ ყოველ ჩვენ თაგანს მე ჟურნალისტებს გულისხმობ, ჰქონდა რაიმე ნიშანი იმისი, რომ არის ჟურნალისტი და ამის გარჩევა შეიძლებოდა საკმაოდ დიდი ტერიტორიიდან. ეს იყო აკრედიტაციის ბარათები, ეს იყო კამერები, ეს იყო ფოტოაპარატები. მიუხედავად ამისა, სპეცნაზმა მიიტანა იერიში ჩვენზე. მე მესროლეს 4-ჯერ, ერთხელ მესროლეს ზურგში, შემდგომ ეს სპეცნაზი უკვე გვიახლოვდებოდა და ორი გასროლა მოხდა ჩემს ფერძე ზედიზეთ და როდესაც უკვე შემოტრიალდი და ცალხელში კამერა მეკავა ხოლმე მეორეში ბარათი მივტრიალდი და ყვიროდი თავიდან რა თქმა უნდა ქართულად უყვიროდი მეუბნეოდი რომ ჩვენ ვარ ჟურნალისტები და მაგის მერე ასევე მოხდა მეოთხე გასროლა ჩემი მართულები თუმცა სპეცნაზელი ნიღაბში ეს იყო საშუალო ტანის ადამიანი რომელიც იყო შავ ფორმაში ჩაცმული მან განახორციელა მეოთხე გასროლა ჩემი მიმართულებით. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც სპეცნაზი ასე სასტიკად გაუსწორდა ჟურნალისტებს. ეს გრძელდება დაახლოებით წუთი, წუთნახევარი და ყისიერად იწყება სროლა ჩვენი მიმართულებით. ალბათ ვეგონეთ აქციის მონაწილეები, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ ეგრევე ყვირილი, სანამ ამის დრო ქონდა, რომ ჟურნალისტები ვიყავით და ბეჯებსის აწევა, ასე თქვა ზევით, ამდენიმე მოახერხა ეს, მაგრამ მე მივხვდი, რომ უბრალოდ აზრი არ ქონდა ამ დრო, გვესროდნენ. ხედა უკვე სხვა დაკავებულებიც მოყავთ თავუკაშვილის ქუჩაზე რო არის ახალ აღშენებული პოლიცია ეგ დაყვარეს ყველა ერთად ქვაფენილზე შემდეგ უკვე გადაგვიყვანეს ქვევი ჩაგვიყვანეს და ჩავქსვეს სამარშრუტო ტაქსი და ერე აღმოჩნდა რომ დიღმის სამართულოში მივდიოდით აქ ესეთი შეურაცხყოფა წავიდა როცა გაიგეს რომ მე ვიყავი ზუგდიდელი თქო წარმოშობით რას მოეთრეოდი შენი დედა დარჩენილიყავი შენს კალექსში და ეგ ემუშავა ну ама ცოტა არ იყოს ახლა აბსოლუტურად ის შოკირებულ გომარებაში ვიყავი მაგრამ რაღაცა ღიმილის მაგვარი დაიხატა ჩემს სახეზე ამაზე ხო საერთოდ გაღიზიანდეთ მაგრამ ხე რატომღაც ხე არც ხალკეთი დაურთხამ და არც თქვა სხვა საშუალებით მომაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა ერთმა გითხრა რომ დღესო აი ვაზელინის გარეშე გიხმართო ყველასო ნელეში გაანათა აპარატმა და ეს დაინახეს და იღებს ამის რა თქმა უნდა როგორც ტერმინოლოგია გქთ ხოლმე ცენზურო სიტყვებით და დამჭირა წამართო აპარატი. მგონი კისერზე ჩამოკიდებული და მე ხოცებ რომ გეხოცები აპარატი დამიბრუნე და არ დამიმტრიო და არ გამიფუჭო და უკიდა ხმამ ესმოდა რომ პირველი სააგენტო პირველი ფოტორეპორტიორი ყო ალიკო შარვაძე რომაც არ ვიცი ალბათ ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ მე გამოსულიყავ იქიდან ცოცხალი. ალიკო ყურის რომ ნატო არა და ნუ ყველა ყურის რაო პრესაა და გაუშვით და იღებს ამის დედა ცეთყობა დაინახა რომ ვიღებდი და წამართვა ეს ხელიდან ტელეფონით წამართვა თან როგორ წამართვა არც მინდა რომ გაუშვა ვეუბნები რომ არ დამარტყა პატარა ბავშვი მყავს და რაღაც და ამაში ზუსტად აი ამომცხო ეს მოღნული მუხლი ორჯელ აი ტელეფონის წარფევასთან ერთად ყველაზე მეტად რაც სამარცხვინო ამ იმაში და რაც მართლა არ ვიცი ძალიან მაწუხებს და ჩემთვის შეურაცხყოფელი არის ბეჭედი ამაძრო ხელიდან 26 მაისი როცა გათენდა და გავიგეთ რომ წინა ღამით ჟურნალისტები მოყოლილან დარბევაში მათთვის წაურთმევიათ ტექნიკა უცემიათ ნაწილი მათგანი ჩვენ რა თქმა უნდა კოალიცია მაგისთვის არსებობს რომ ჟურნალისტების პრობლემებზე იზრუნოს და მთავარი მიზანი სწორედ მედიის ადვოკატირებაა ამიტომ შევიკრიბეთ დაუძახეთ ამ ხალხს აღმოჩნდა რომ ძალიან შთამბეჭდავი სუდაც შტაბეჭდავი ისტორიები გადახდათ მათ. უცებ გადაწყვიტეთ რომ ერთხელში პატარა ფილმივით მეც დავარ ფილმს მათი პატარა მოკლე ისტორიები სამსაბჭოში შემეკრიბა ერთი რვა ჟურნალისტის და ახლობით 7 ჟურნალისტის და ეს წარმოადგენთ როგორც მოკლე ფილმი ასე ვთქვა. ეს არ არის დამთავრებული, უფრო ვრცელი გამოვა ეს ფილმი.
ჩვენ გვინდა რომ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ჟურნალისტები თავის პროფესიული მოვალეობის შესრულებისას 26 მაისს ღამით. თქვენ რაც იყავით და იცით რაც ხდებოდა, გვინდა რომ ცოტა სისტემური სახე მივცეთ ჩვენს დამოკიდებულებას იმის მიმართ, თუ რამდენად დაცული უნდა იყოს ჟურნალისტი თავის პროფესიული მოვალეობის შესრულებისას. გვინდა რომ გაუგზავნოთ წერილი შინაგან საქმეთა მინისტრმა ნომერაბიშვილს და მთავარი არსი ამ წერილის არის ის, რომ დაისაჯონ ის ადამიანები, რომლებმაც კანონით მინიჭებულ უფლებებს გადააჭარბეს ჟურნალისტებთან მიმართებაში. ნახოთ რა იქნება პასუხი და შემდეგ სხვა ნაბიჯებსაც გავგეკმო. The terrier police department.